დღეს მეგონა რომ ორნი ვიქნებოდით. არა, დავამატე. ხუთნი ვართ რა. დავამატე. სულ მინდა დასაწყისიდან მინდა კითხო სახელები თუ აქვთ ამათ. არა, ჯერ არა აქვს სახელები არ დამიკვევია, მოდი ერთად დავარქვათ. დათო მე მგონი არა. და არა, დავით, არა, მაგრამ უფრო რუსული სახელი უნდა გავუძლოთ ამას რა, რა, უფრო ვანია ალბათ რა. თუ მიშა. ვასია. ვასია, არის მაგარი ხო? აი ვასია არის ძალიან მაგარი რა, ვასო ფხაკაძის ფონდში ამას ვასიას დავარქმევ რა. ამას ძალიან მაგარია. ამას დავარქმევ დონალდს. ველოდებოდი ეხა მაგას რო იტყოდი. ან რაღაც ეგეც არ ვიცი რა შეიძლება კიდე და ხო და ალბათ ემანუელი არა? ხო. ეს ემანუელია, ხო, ძალიან მაგარია რა. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ აი ცოტა გადავალ ეხა იმას, რა ქვია, თემას რა. ძალიან მაგარი ისინი გავჩითე რა, ნახე, მედლები რა. ეს მედლები არა, ესა ნაძვის ხის მოსართავი. ხო, მაგრამ ჩემთვის მედლებია, უნდა ჩამოვარიგო რა, ეხა გამოკითხვა უნდა ჩავატარო Facebook-ზე, ვის დავკიდო პირველი ცხენუშას მედალი რა. ძალიან რა. ხო და პირველი ადგილი, მეორე ადგილი და მესამე ადგილი და მე მგონი პირველი ადგილი მაინც ლომჯარიას აქვს გარანტირებული რა, ეგ ამბავი რა და მოკლედ ნახოთ, აი ეგ მეორეც ეგეთია, ნახეთ რა მაგარია. აბა, აი ნახეთ რა, ესეც აიღეთ, აბა თუ აიღებთ, ნახე რა მაგარი კბილები აქვს. აი რასაუვლია რა, როგორ გავს კაცო. აი იმ სურათში კაკნას რა.